მოგესალმებით მეგობრებო, მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაული, ბედნიერებას გისურვოთ და ჯანმრთელობა გისურვოთ. პატივცემულოდ ჩემო მაყურებლებო, ძალიან ბევრი შეკითხვები მომივიდა ტელევიზიაში, Facebook გვერდზე, ჩემთან და პირადშიც მომივიდა ძალიან და დიდი მადლობა რომ მიყურებთ და ასეთი გამოხმაურებაც მაქვს. მაგრამ ჩვენ წინა გადაცემაში ჩვენ განვიხილეთ კარმული თემა, რომელიც რეინკარნაციებთან ეს კარმული თემები და კიდევ გვექნება ჩვენ ამ თემაზე, მაგრამ რადგანაც ჩვენ გვაქვს დღეს ბზობის კვირა, აღდგომის კვირა, მინდა ცოტა გაგამხნევოთ და უფრო ისეთი თემებზე დავილაპარაკოთ, რაც ძალიან იქნება ადვილად მოსასმენი და არ იქნება პრობლემიური. მოდით დღეს ავირჩიოთ ისეთი თემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემებია, რომელიც მომივიდა, რომ ეს კარმაზე კიდევ რაღაც შეკითხვები მომწეს რაღაც ჯადოებზე შეკითხვები, მომწეს თვალზე შეკითხვები, უნდა ბევრი გაიგონ სიმპტომებზე, მაგრამ ეს ყველაფერი მოდით შემდეგ ხუთშაბათი, შემდეგ შაბათზე დავტოვოთ ჩვენი შეხვედრაზე, რომ განვიხილოთ ეს თემები. და მე მინდა დღევანდელი დღე ვილაპარაკო აი აურაზე, ფერებზე, რა თანსაცმელები უნდა ჩავიცვათ, რომ კაი პოზიტიური ენერგია შემოვიტანოთ ჩვენ ცხოვრებაში, რა გავაკეთოთ, რა ხდება ჩვენ ცხოვრებაში, რომ ჩვენ სწორ მიმართულება ავიღოთ, რომ არაფერში არ ვიყოთ პრობლემები არ შეგვედგეს. და ყოველ დღე აქვს თავისი ფერი. ავიღოთ მაგალითად ორშაბათი არის თეთრი შავში. ხო, რაღაცა აქსესუარიც რომ გავიკეთოთ აი ამ ფერებში ან შავი ფერის თეთრ ფერზე შავი აქსესუარი გავიკეთოთ ან კიდე ჩავიცვათ რაღაცა შავი დასაცმელი უკვე მოიტანს ჩვენ ცხოვრებაში საუკეთესო პოზიტივი. სამშაბათი არის წითელი ფერის, მარსის პლანეტის ფერია, წითელი ფერი და დომინირება აქვს წითელ ფერს. აი ამ წითელი ფერთან რო ასოცირდებით და როცა გექნებათ ეს წითელი ფერი, თქვენ უფრო პოზიტიურად შეიძლება შეხვდეთ თქვენ სიმძიმეებს, ან ავადმყოფობას, ან რაღაცა დაბრკოლებებს. ოთხშაბათი არის იასამნის ფერი. იასამნის ფერი ისეთი ფერია, რომელიც დომინირებს აი ამ სიმშვიდეს, სილაღეს და თუ რაღაცა მაინც აქსესუარები გვექნება გაკეთებული, ძალიან კარგი იქნება თქვენთვისვე, რომ პოზიტიურადაც იქნებით, ენერგიულადაც იქნებით და კაი დღე შეიძლება რომელიმე ადამიანს უფრო კარგი დღე ჰქონდეთ. ხუთშაბათი არის პრაქტიკულად არის ცისფერი, რომელიც აუცილებლად უნდა დომინირებს ჩვენ ტანსაცმელით. პარასკევი არის მწვანე ფერი, რომელიც ფინანსურ მდგომარეობას ჩვენ ვისახავს და გამართლებას გვაძლევს და შაბათს არის შავი ფერი. თუ ჩვენ აი ამ ყოველდღიურ ფერებში შევიტანთ რაღაც აქსესუარები ჩვენ დასასწრებში, ჩვენ конечно უფრო კარგად და უფრო სწორედ ვიგზნობთ ჩვენ თავს და კომფორტულადაც ვიგზნობთ ჩვენ თავს. აქედან გამომდინარე აი შვიდფერიანი აურა, რომელიც არის ჩვენი, აი ამ დღეებთან დაკავშირებით შეიძლება ჩვენ ელემენტალურად ჩვენ გაუმჯობესოთ ჩვენი აი ეს დღე, რომელიც ჩვენ დავიწყებთ დილიდან უკვე ან სამსახურში მივდივართ, ან სადღაც საქმეზე მივდივართ და როცა აი არის ეს ფერები მაინც დომინირებს ჩვენ დასაცმელში, უფრო ადვილად გამოგვდის ჩვენი საქმეები. ხანდახან შეგვეკითხებიან რა ხდება, რატომ მე აუცილებელია რომ მე მქონდეს აქსესუარი, აი კვირა დღის ნაბნერ ყვითელი ფერია, ხო? აი ყვითელი ფერი მე არ მიხდება.
აუცილებელი არ არის რომ თქვენ ყვითელი ჩაიცვათ. შეიძლება სამკაული რაღაცა ყვითელი, რაღაცა რო გქონდეთ, ხო, ელემენტალურად შავი ფერი ან რაღაცა ქვა გქონდეთ შავი ფერის ან კიდე ელემენტალურად რაღაცა აქსესუარი, რაღაცა ამბროშკა, რაღაცა, აი ამითი შეიძლება ჩვენ რომ გქონდეს აი ეს პოზიტივი შემოვიტანოთ ჩვენ ცხოვრებაში. ეს არის რაც ქვია დღეების. მე მინდა გავაკეთო პატარა პროგნოზი შემდეგი კვირისა, რომელიც ეს პროგნოზი პოზიტიური პროგნოზია ყველა ზოდიაქოსთვის აბსოლუტურად, იმიტომ რომ პოზიტიურად არის ჩვენი მთვარე, ენერგიების პოზიტიური ენერგიები დატრიალდება და ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელიც იგრძნობენ ძალიან კარგად თავს ან ოჯახში, ან კიდე სამსახურში იგრძნობენ კარგად თავს, კომფორტულად იგრძნობენ თავს. მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანები, რომელიც იქნებიან, რომელიც ჩვენ გვეწინააღმდეგებიან, ან კიდე არ უნდათ რომ მოусმინონ ვიღაცის სიტყვას, ხო, და მაინც წინააღმდეგობას უწევენ, შეიძლება რაღაც პრობლემები შეიძლება კი არა პრობლემების ქვეშ აღმოჩნდებიან, იმიტომ რომ კოსმოსმა ჩვენ ახლა არის ღია კოსმოსი, რომელიც ჩვენ გვაძლევს მინიშნებებს და ხანდახან შეიძლება დილა გათენდეს და ვიღაცა სიტყვა ისეთი იტყვის, რაღაცაზე ფიქრობ და რაღაცა სიტყვა თქვენს, რომ ის ნიშნულობა ჰქონდეს ამ სიტყვას, გეიგეთ და აუცილებლად უნდა თქვენ მოусმინოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მინიშნებებს ყურადღებას არ აძლევს და მე ამბობს, აი ხო რაღაცა მინიშნება ხო მივიღე, მაგრამ მე ყურადღება არ მივაქციე. იმიტომაც ჩვენ აუცილებლად ყოველ მინიშნებას და ფაქტიურად ეხლანდელი პერიოდი, აი 2 კვირის განმავლობაში ჩვენ გავდივართ ძიმე კარმულ პერიოდს, ძიმე მარხვებიდან გამომდინარე ეს ძიმეთ არის მაინც თავისებურად ეს აღდგომა კი სასიხარულოა ყველაფერი, მაგრამ მაინც ადამიანის ფსიქიკაზე მაინც მოქმედებს ეს ყველაფერი და ჩვენ სასაფლაოზე გავდივართ იქ და პრაქტიკულად ცოტა სიმძიმეებთან არის, მაგრამ ფაქტიურად ჩვენ პოზიტიურ ველზე არის ჩვენი დედამიწა და შეგვიძლია რომ ძალიან ბევრი სასიკეთო ველი და სასიკეთო საქმეები გავაკეთოთ. ჩემი რჩევა თქვენ რომ ხანდახან ადამიანები დადიან ეკლესიაში, ხანდახან კი არა, ძალიან ხშირად დადიან ეკლესიაში, მრევლიც არიან, მამაოებთანაც დადიან, თავისი მამაოები ყავთ, მაგრამ ის სანთელი, რომელიც თქვენ ანთებთ ჩემო ძვირფასო და მერე გადიხართ თქვენ გარეთ და ან დაიწყებლებით, ან უარყოფითად ვიღაცა ადამიანს მოიხსენიებთ, იმას უკვე აზრი აღარ ექნებათ, გიგით და ეცადეთ რომ ეს ამ 2 კვირის განმავლობაში თუ რამეს ფიქრობთ, იყოს პოზიტიური, რომ შემდეგი უკვე ეს იქნება 3 მაისიდან დაიწყება, არ იყოს პრობლემები თქვენივე თავთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანები რომ ბევრჯერ გვიფიქრია ჩვენ რომ აი რა დავაშავეთ, რა გავაკეთეთ, რომ რაღაცა აი ეს უარყოფითი მომივიდა და ფაქტიურად ჩვენ შეიძლება ყოველდღიურად ეს გვექნება ჩვენ ლაპარაკი აი ამ ყოველდღიურ კარმაში რაღაცა არასრულად ვაშავებთ, მაგრამ აქ ფაქტიურად ეს ჩვენზევე მოდის უკან გვიბრუნდება უარყოფითად. აქ ის კვირა იქნება ძალიან პოზიტიური, ფაქტიურად ჯერჯერობით ფინანსურად ცოტა მძიმე კვირა იქნება. უცაბედად შეიძლება შემოვიდეს რაღაცა პატარა ფინანსები, მაგრამ მაინდა-მაინც ეს 2 კვირის განმავლობაში ნუ ელოდებით დიდ რაღაცა ფინანსურ მდგომარეობას, იმიტომ რომ ეს საერთოდ ლაპარაკობს საერთო ჰოროსკოპს გეუბნებით ყველასთვის, ყველა ზოდიაქოსთვის, მაგრამ შემდეგი უკვე 3 მაისიდან ჩვენ უკვე ინდივიდუალურად უკვე
იქნება აი ეს ჩვენი პოზიტივები, რომელიც ჩვენ აი ამ 2 კვირის განმავლობაში გავიარეთ, აი ეს უარყოფითი ბიოველები. ფაქტიურად, ვინც ავადმყოფობს, ეცადეთ, რომ ყველა აი ეს ავადმყოფობა, რომელიც გაქვთ, ეს ამ 2 კვირის განმავლობაში ნერვიულობთ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. მე არ ვამბობ ახლა უკვე განუკურნებელ სცენებს, მაგრამ გზას მაინც მონახავთ თქვენ აუცილებლად, სადაც თქვენი ცხოვრების უნარი გაგრძელდება და ფიქრობთ და ნერვიულობთ. ფაქტიურად, ყველა დავადებას აი ამ 2 კვირის განმავლობაში თუ სწორედ ჩვენ გავიარეთ ეს 2 კვირა და ჩვენ არ ვიფიქრეთ უარყოფითზე და ვიფიქრეთ მარტო პოზიტიურად, ეს ჩვენგან არის დამოკიდებული, ჩვენ პოზიტიურად ვფიქრობთ თუ უარყოფითად ვფიქრობთ, ხო, ელემენტალურად. კი, ხანდახან ნერვები აგვეშლება, რაღაცას ვიტყვით, ვიღაცას დავწყევლით, ვიღაცას იმას, მაგრამ უნდა გავაკონტროლოთ. აი ეს 2 კვირა არის ძალიან მძიმე 2 კვირა, რომელიც უნდა გავაკონტროლოთ, ყველა ჩვენი აზრი, ყველა ჩვენი სიტყვა და 7 ჯერ უნდა ვიფიქროთ და ერთხელ გადავჭრათ თუ რამე გასაკეთებელი გვაქვს. ეს არის საერთო სასიყვარულო ფრონტზე მაინც არ იქნება ძალიან პოზიტიური ეს 2 კვირის განმავლობაში, მაგრამ შემდეგში კიდევ ამბობ, ფიქრობთ, რომ აი всё ჩვენ დავშორდით და ჩვენ აღარა ვართ იქნება პატარა კამათები, პატარა ჩხუბები ოჯახში, უსიამოვნება იქნება, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის და დადებითი ბიოველზე აუცილებლად დადგება ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ კიდევ რა, უცბად, აი ყველაფერი სწრაფად არ უნდა გადაწყვეტილება მივიღოთ. თუ სწრაფად ვიღებთ ჩვენ გადაწყვეტილებას, იცოდეთ, რომ ეს სწრაფი გადაწყვეტილება მერე უკვე ჰოროსკოპიდან და კარმისგან და იმისგან კი არ იქნება უკვე დამოკიდებული, როგორც არ იმართება ეს. ეს უკვე როგორც ამბობენ, რომ აი უკუ მიმართულებას აიღებს თქვენი ცხოვრების გზა და აქედან გამომდინარე უკვე შეიძლება დაშორდეთ კიდევაც, პრობლემებით შეიქმნათ კიდევაც და ავადმყოფობაც შეიძლება თქვენ მიიღოთ ეგ არის ცენტრალური ნერვული სისტემის, იმიტომ რომ ყველაფერი აბსოლუტურად ფიზიკური დაავადებები ისეთი კუთხეა, რომ ყველაფერი არის როგორც კარმიდან დამოკიდებული, ისე თვალიდან დამოკიდებული, ისევ მე ბრუნდები აქეთკენ და ყოველდღიური ჩვენი ქცევებიდანაც დამოკიდებულია ჩვენ როგორ ვიქცევით. აი მომივიდა მე ძალიან ბევრი შეკითხვები, რომელიც მე ახლა მომაწოდეს შეკითხვები დღეს მიხდიან მადლობას, მე თვითონ გიხდით დიდ მადლობას, რომ თქვენ ესეთი ნდობა გამომიცხადეთ და მისმენთ და TV Plus-ზე თქვენ აი ამდენი შეკითხვებს უგზავნით. ეხლა აი საინტერესო შეკითხვები, რომელიც არის ძალიან ბევრი კარმასთან დაკავშირებული, რაც ჩვენ გავიარეთ და არის თვალთან დაკავშირებული, უნდათ გაიგონ უფრო მეტი, მაგრამ მე არ მინდა დღევანდელი დღე ამ საკითხთან დაუკავშირდე, იმიტომ რომ მაინც და მაინც ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, ხო, ეხლაც რო რაზეც ვლაპარაკობთ, ეს არის ერთ-ერთი კარმული და ერთ-ერთი არასწორი ჩვენი ქცევებიდან დაკავშირებული, ისიც ჩვენ კიდევ ბრუნდებით ამ კარმასთან დაკავშირებით. მეკითხებიან, როგორი კვირა გვექნება, მაისი როგორი გვექნებაო. მე ვერ ვიტყვი, რომ არაპოზიტიური იქნება, მაგრამ ფაქტიურად, ყველა ერთნაირად არის.
გასაკეთდეს ასტრალის კარმის აურის და განაკეთებების. აქ ძალიან ბევრი ისეთი მომენტებია, ეხლა როცა ვამბობთ საერთო პროგნოზების გასაკეთებლად, საერთო პროგნოზები ყველაზე არ მოქმედებს ერთნაირად. საერთო პროგნოზი ზოგი ადამიანზე ემთხვევა, ზოგ ადამიანს არ ემთხვევა და აქედან ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ასტროლოგები არასწორად ამბობენ, იმიტომ რომ კიდევ ვამბობ, შვილდოსანი თუ დაბადებულია კატის წელში ან შვილდოსანი, რომელიც დაბადებულია ძაღლის წელში ან ხარის წელში, სულ სხვანაირი დამოკიდებულება იქნება ჰოროსკოპთან დაკავშირებით. სულ სხვანაირად იქნება ეს. სხვანაირად უნდა დადგინდეს, რომ აი ადამიანი რომელთვეში აი ჩვენ გვექნება ლაპარაკები, ხანდახან მე ვილაპარაკებ ამ ჰოროსკოპზე, აი ამ შვილდოსანის скажем ძაღთან ან ქალწული კატის წელში დაბადებული ან აი აქედან გამომდინარე უკვე უნდა გავარკვიოთ რა ელოდება თვითონ ასტროლოგიურად ადამიანის ცხოვრებაში. აქ შეკითხვა მაქვს მე მოსული, მე ვარ დაბადებული, ლომი ვარ, მაგრამ კატის წელიწადში. აი ნახეთ როგორ არის ლომი კატის წელიწადში, ეს უკვე დაპირისპირებული ჰოროსკოპია და აქედან გამომდინარე ყოველთვის იქნება მერყევითი და ძალიან მალე რომ შეიძლება ადამიანი მოტყუდეს, ხო? ნუ აქ არ მიწერია საათები, რომელ საათზე დაბადებული და რომელი პლანეტა გადიოდა, მაგრამ აქ ფაქტიურად მე ვარ ლომი კატის წელიწადში დაბადებული. ყოველთვის უნდა იფიქროთ, რომ თქვენ ხართ ძალიან ნებიერი ლომი ბრძანდებით და შეიძლება მოტყუდეთ ძალიან ბევრი, რომ ადამიანებმა შეიძლება ბევრს იტყვიან და ბევრს მოგატყუებენ. და ყველაზე საუკეთესო ვარიანტი არის ახლობლების რჩევას ყურადღება მიაქციოთ, რომ აი ელემენტალურად რომ ახლობლებმა თუ ვინმე რამეს გირჩევს, ცოტა მაინც იქიდანაც ავიღოთ. ნუ вообще ლომებს კატის წელში დაბადებული ყოველთვის მოსდის კარმული ვალებიც. ნუ ეგ უკვე ასტრალური დიაგნოზი უნდა აუცილებლად დადგინდეს. მე თვალი ავიღე და სულ ავანტყოფობ. კი, მე გეუბნებოდით, რომ დაბადება ეს არის ენერგიის დიდი მოსრუტვა, გარდა იმისა, რომ თვალი აიღეთ, არის ენერგეტიკული ვამპირიზმი, რომელიც შეიძლება ადამიანის ოჯახშიც ყავდეთ, ენერგეტიკული ვამპირი, რომელიც ისრუტავს თქვენ დადებითი ენერგიას და თქვენ რჩებით ცარიელად ჭურჭელივით. არ ვიცი რამდენად მე თქვენ ახლა და აქედან გამომდინარე უცებ თილისმა უნდა გაკეთდეს, თქვენ მე მეკითხებით, რით შეიძლება დავიცვათ თავი. აქედან გამომდინარე უნდა გაკეთდეს თილისმა, დაიკეტოს ეს არხი, საიდანაც მიმდინარეობს ეს ენერგიის დიდი რაოდენობის მოსრუტვა და მერე უკვე დაცვითი პროგრამა უნდა დადგეს, რომ უკვე სხვა ადამიანმა უკვე ვეღარ აიღოს თქვენი ენერგიები. აქ მეკითხებიან, არსებობს თუ არა ჯადო, კი? არსებობს ჯადოც, არსებობს თვალიც, არსებობს უხილავი სამყარო, არსებობს კლაშეებიც, არსებობს ლავრები და რა არის ეს კლაშეები და ლავრები მე თქვენ აგიხსენეთ, ეს არის კოსმიური პარაზიტები, რომელიც როგორც ჯადოთი შეიძლება მიეკრას ადამიანის ორგანიზმს, ისე თვითონ ადამიანმა შეიძლება გამოიძახოს ეს კოსმოსიდან ეს პარაზიტები. ეხლა ისეთი კითხვებია, სადაც კიდევ და კიდევ მე მინდა რომ ამ კითხვებზე ყველას პასუხი გაგცეთ. მეორდება ეს კითხვები და იმიტომაც მე ვფიქრობ, რომ ერთი და იგივეზე რო არ ვილაპარაკოთ, მე აი ამ თემებს ჩვენ გავშლით. ეხლა მე შეიძლება, იმიტომ რომ დღეს არის შაბათი დღე, 7 საათია, სააღდგომო პერიოდია და არ მინდა გავშალო დიდად ეს თემები,
და უფრო ლაითად შემიძლია ამ შეკითხვებზე პასუხი გაგცეთ და ან კიდე ამ შეკითხვასთან დაკავშირებით მე უკვე აუცილებლად გაგცემ თქვენ პასუხებს. გავშლით თემებს. ქალბატონო ანა, რატო არ მოქმედებს ჩემზე წამლები? იმიტომ რომ არ მოქმედებს, იმიტომ რომ ან შეიძლება განაკეთობა გააქვთ. სვავთ კი ბატონო, აქ წერია რომ სვავ წამლებს, გურნალობ, მაგრამ არ მშველის. შეიძლება ადამიანს მე ერთ რამეს გეტყვით რომ ადამიანის ბიოველი შეიძლება იყოს დარღვეული ან ჯადოთი ან უარყოფითი ენერგიებით ან კარმული დაავადებით და აქედან გამომდინარე შეიძლება აი ეს არის ჯერ ეს კუთხე უნდა ჯერ განიკურნოს და მერე უკვე თქვენ შეგიძლიათ უკვე თავისუფლად მიმართოთ სამედიცინო პრეპარატებს, რომელიც აუცილებლად განკურნავთ თქვენა. ამაზეც ვილაპარაკებთ მერე ძალიან ბევრს. სახში ყოველთვის რაღაცა კაკუნი მესმის. ну ეს შეიძლება ჩემო ძვირფასო ეს შეიძლება იყოს ჭინკები ან კიდე რომელიმე ისინი რა ქვია უარყოფითი ძალები, სადაც მაგრამ კაკუნზე მაინც ნუ გააღებთ კარს, კაკუნზე მაინც ნუ מחვილობა ნუ მიაქცევთ. დღევანდელი დღე მე მინდა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ბევრი კითხვა აქვს დაგროვილი თავის ცხოვრებასთან დაკავშირებით და ყველაფერზე ყველას პასუხი არ ექნება, ხო, ელემენტარულად თვითონ და ესაჭიროება ან ფსიქოლოგი, ან ასტროპაროფსიქოლოგი, რომ ვიღაცამ გვერდში დაუდგეს და აუხსნას რა ხდება. ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხება, შეიძლება თუ არა ამ წელიწადს, აი, კაია თუ არა გათხოვება, ან კაია თუ არა გაყიდვა, ან ბიზნესის დაწყება. ყველა თვეს აქვს თავისი დღეები, ყველა თვეს აქვს თავისი პერიოდი, პოზიტიური და უარყოფითი, სადაც თუ ახლა მოусმენთ ასტროლოგიური პროგნოზებია და ასტროპაროფსიქოლოგები, რომელიც ჩვენ რჩევებს ვაძლევთ, როდის უფრო პოზიტიური პერიოდია, რომ ან ჩვენ გავაკეთოთ აი ეს ოპერაციები, რასაც ვქვია, ან გავაკეთოთ გაყიდვის ოპერაციები, ან ყიდვის ოპერაციები, ან გათხოვება, როდის არის მე არ გირჩევდით მაისის თვე, მაინდა-მაინც გასათხოვრათ, რომ აი ქორწილისთვის, ან კიდე მე არ გირჩევდით, იმიტომ რომ ეს ბიოველი არ არის კარგი, რომელმაც შეიძლება მოიტანოს პოზიტივი თქვენ ცხოვრებაში. ეცადეთ რომ უკვე ივნისის 15 ივნისის შემდეგ, იმიტომ მაისი, მაინც 15 რიცხვამდე მაინც მაისია, მაინც თავისი კუდებს აქვს მაის და ყველა თვესაც ეგრეა და აი 15-ის შემდეგ უკვე შეგიძლიათ 15 ივნისის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ უკვე პოზიტიურ პლანეტების ქვეშ უკვე როცა გაირკვევა რომ კაი პერიოდია, სათქვენო პერიოდია ურთიერთობის დასაწყებად, ძალიან კაია რომ დაიწყოთ მაშინ გააკეთოთ ის ქორწილის ან კიდე შეუღლება, რომ შეუღლდეთ ერთმანეთთან. ეგრევე ოპერაციები, პოზიტიური პერიოდებია, უარყოფითი პერიოდებია ადამიანს, ხო? აუცილებლად უნდა ასტროპაროფსიქოლოგს აუცილებლად უნდა შეუთანხმდეთ, როდის აი პოზიტიური კურნალობა ან ოპერაციის გაკეთება, ან როდის არა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი, რომ აი სისხლდენა დაეწყო, აი ისა ამ ადამიანისთვის ეს პერიოდი იყო არაპოზიტიური, ხო, უარყოფითი პერიოდი იყო და ძიმედ გადაიტანა რომელიღაც ან ოპერაცია, ან კიდე დაავადება, რომელიც ამ პერიოდში დაიწყო, ხო? ну მაინდა-მაინც ჩვენ ამაზე უნდა ძალიან ბევრი ყურადღება გქონდეს
იმიტომ რომ აქ დავადებებთანაც დაკავშირებით და ყველაფერს აქვს თავისი დრო, თავისი მომენტი, აქ პლანეტებთანაც დაკავშირებით, აი შეიძლება დილა გათენ და ავდექით ყველაფერი კარგად არის და ვდრუგ ცარიელ მოწმენდილ ცაზე რაღაცა ხდება, ან ავად გავხდით, ან ხელი მოვიტეხეთ, ან თავის ტკივილი დაგვესღო, მე რომ გადაიზარდა უკვე დავადებებში, აი აქედან გამომდინარე აი ეს უარყოფითი პერიოდი უცბად, აი მე ყოველთვის იმას ვამბობ, რომ უცბად უნდა ეს შეჩერდეს როგორც პარანორმალური მოვლენა და მერე უკვე ეს ყველაფერი პოზიტიურად აღსდგება. არის ყიდვის მომენტები, არის გაყიდვის მომენტები, არის ოპერაციის მომენტები, არის, ყველაფერს აქვს თავისი დრო, თავისი მომენტი, თავისი საათი და თავისი წუთები. ჩემი ღრმა წმენით, როგორც მე ვამბობ, ეს ადამიანი, როგორც ბიოენერგია, როგორც აურის მატარებელი, როგორც ბიოენერგიის მატარებელი, აუცილებლად პირველ რიგში უნდა ეძებოს არანორმალურ მოვლენასთან თავის აურაში, თავის ჩაკრებში, იმიტომ რომ ჯერ მუშაობს აი ეს ბიოველი და მერე უკვე ფიზიკური მოლეკულა იწყებს უკვე დავადებას და უკვე სამკურნალო ხდება. არაფერი, კიდევ ვამბობ, არაფერი არ ხდება ისე რა და ნელ-ნელა მოდის ეს ყველაფერი, გინდა დავადება აიღეთ, გინდა აიღეთ კბილის ტკივილიც, რო კბილის ტკივილია, ისის აი იწყება ნელი პროცესი და მერე მიდის უკვე ჩაღრმავებული პროცესები, რომელიც უკვე ამოსაღებად დაჭირდება ადამიანს, ან კიდე პრობლემიური საოპერაციო ხდება, ხო ადამიანი. აქედან გამომდინარე, მე იმიტომ ვამბობ, რომ აუცილებლად ჯერ პირველ რიგში, როცა ადამიანი რაღაცას გრძნობს, რომ რაღაცა არასწორია, რაღაცა არ მიდის ისე რა. რაღაცა ხდება ჩემ თავზე, აი ესე მოწმენდილ ცაზე არ უნდა მოხდეს პრობლემები, ხო? მოდით მივმართოთ ჯერ პირველ რიგში, აი ეს ვნახოთ რა არის, რა ხდება ჩვენ აურაში, ხო არავინ არ გაგთვალა, ხო არაფერია, ხო არავინ გააკეთა რაღაცა უარყოფითი ენერგიები შემოიტანა, რომ დღევანდელი დღით ადამიანი უკვე გრძნობს თავის თავს ცუდად. ძალიან ბევრი კიდე შეკითხვებია მოსული, ძალიან მეორდება შეკითხვები და იმიტომაც მე არ შეგაწყენთ თავს ყოველი, მაგრამ მეორდება ეს შეკითხვები და ერთ-ერთი კიდე შეკითხვაა ბავშვებზე. როგორ მოვეგერიოთ პატარა ბავშვის აგრესია? გვექნება, მე ვთქვი, რომ ცოტა ხანში გვექნება ჩვენ მაგაზე ლაპარაკი, გაიშლება ეს თემა, ბავშვებთან დაკავშირებული, დაბადებიდან დაკავშირებული, რა ხდება აგრესიულ ბავშვთან, როგორ უნდა მივმართოთ, არიან დეპრესიული ბავშვები, არიან აგრესიული ბავშვები, არიან დაბადებიდან კარმიდან გამომდინარე ბავშვები მოდიან, არის არა ჩვენი შვილები, ეს არაკარმული შვილები, ეს ყველაფერი უნდა გაირკვეს და ეს თემა არის ძალიან დიდი თემა. პატარა აგრესორები როცა არიან ბავშვები და არიან ინდიგო ბავშვებიც, არიან აუტისტური სპექტრის ბავშვები, არიან დაუნის ბავშვები, ელემენტალურად, აი რატო ხდება ეს ყველაფერი ატმოსფეროში, რა ხდება, რატო ვართ ამ სენით, ხო, ელემენტალურად, აი აქ შეკითხვებია ყოველთვის ჩემთან მოდის ეს შეკითხვები, რა ხდება ჩვენ თავზე, რატო ბავშვი ტირის ყოველთვის, რატო აბრახუნებს ფეხებს, ან კიდე თავისებური ბავშვია, ჩვენ კი ვამბობთ, ხა ბავშვია, არაუშავს, პრობლემა არ არის, გაიზრდება და დაჩქვიანდება, მაგრამ არა, თუ ჩვენ პატარობიდანვე ბავშვი, როგორც აი სამედიცინო ისტორიას რო ვხსნით, რომ ვინ არის, რა ხდება, რამდენი აცრაა გაკეთებული, რა დავადებები ჰქონდა მაგას, ხო? აი ზუსტად ესე უნდა ჩვენ გავარკვიოთ პატარა ბავშვზე, რა კარმით არის დავადებული, რა რეინკარნაციით მოსულია, არის თუ არა
გენეტიკური რღვევები ან კარმული კვანძები. აი ამ ყველაფერს აბსოლუტურად აუცილებლად როცა ჩვენ ვიცით უკვე ბავშვის თაობაზე რა ხდება, აი აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ შეგვიძლია უკვე სწორ მიმართულებაზე დავაყენოთ და ბავშვი დაჭკვიანდება ან გააქტიურდება. ეს თემა ძალიან საინტერესო თემაა და ჩვენ აუცილებლად გავშლით ამ თემას და მე მგონი ეს ყველაფერი იქნება ძალიან საინტერესო. კიდევ და კიდევ მეკითხებიან კარმებზე, რატოა მე-14, მე-15, მე-13, მე-14, მე-15 რეინკარნაციები ესეთი აქტიური რომ ამაზე מחვილად გამახვილება რატო აქვს? რა ხდება იმის მერე? ძალიან ბევრია, ეს მოდით განვიხილოთ შემდეგ გადაცემებში, იმიტომ რომ ეხლა მე ალბათ აქ არიან ადვოკატები, ან კიდე იმიტომ რომ ესეთი ინტერესი გამოჩნდა. ნახოთ განხილვა რას მოიტანს ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით ეს არის კარმა და ეს არ არის ჩემგან დამოკიდებული, არ ჩემს სიტყვებზე, ეს არის კოსმოსთან დაკავშირებული, რაც ჩვენ ვაგზავნით, ის უკან გვიბრუნდება 7-ჯერ. და ფაქტიურად აი ეს კარმული დაზიანება, რომელიც არსებობს, ხო? მე კიდევ გეუბნებით, რომ კარმასთან თამაში არ შეიძლება. არ შეიძლება მაგის საწინააღმდეგო, არ შეიძლება ჯიბრიანობა კარმასთან. მე ყველაფერი ვიცი, არაფერი არ მომივა და ყველაფერი კარგად იქნება. არავინ არაფერი არ ვიცით. ისე მოდის ეს უარყოფითი, ან ისე მოდის უცბად ეს დადებითი, რომ ჩვენ ხანდახან ვამბობთ, რა მოხდა. იგივე ურწმუნო ადამიანები, რომელიც რწმენა დაკარგულები არიან, არაფერში რომ არაფერი რომ გარდა ფულის და გარდა თავისი ცხოვრების არაფერი არ აინტერესებს. ფული აქვს, კარგად არის, ფული არ აქვს, ცუდად არის, ავად არის. ერთ-ერთმა პიროვნებამ მე მითხრა, მე თუ ფული მექნება, მე ყოველთვის კარგად ვიქნებიო. მაგრამ ფული იშოვა. მაგრამ კარგად არ გახდა. დავადება მოუვიდა მაგას და მე მეკითხება, აი რა წმინდა ეს ფულიო, თუ მე ავათავარ. აი თავისივე კითხვაზე თვითონ პასუხი გასცა. იმიტომ რომ ყველაფერი ფულზე არ არის, ყველაფერი არ არის კეთილდღეობაზე. კი, ძალიან კაია რომ ფინანსური უნდა იყოს მდგომარეობა ყველაფერი, მაგრამ ნორმის ფარგლებში, რომ კოსმოსმა იცოდეს, რამდენად თქვენ კეთილსინდისიერი ხართ და რამდენად შეიძლება, რომ თქვენ გენდოს კოსმოსმა და მოგცეს ის, რაც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ ყველაფერი ჩვენ ვიღებთ ზემოდან. აი ჩვენ გავშლით მერე ძალიან საინტერესო ისტორიები კარმასთან დაკავშირებით, საიდანაც აი კოსმიური ბალანსი, რომელიც დარღვეული იყო, მე როგორ პრობლემის ქვეშ აღმოჩნდა ადამიანი, ხო? საინტერესო ისტორიები გვექნება ჩვენ, მაგრამ ეხლა დღევანდელი დღით აი ეს შევიფარგლოთ, რომ რადგანაც აღდგომის პერიოდია და ეს კვირა ისეთი მძიმე და შემდეგი კვირა მძიმეა, შევიფარგლოთ აი ესეთი ადვილი, იოლი ძალიან ფრთხილად, რომ ფსიქიკურად ფრთხილად მოვემყროთ ერთმანეთს. იმიტომ ფსიქოლოგია ისეთი სათუთია, ბავშვთანაც რო არასწორეს სიტყვა რო ვთქვათ, ჩვენ შეიძლება მივიღოთ უარყოფითი, ან კიდე ბავშვს დაუზიანოთ ცენტრალური ნერვიული სისტემა ერთი სიტყვით, ერთი მიმიკით, ერთი ჟესტით. ეგრევე მოზარდეს, ეგრევე დიც, იმიტომ რომ ერთი მომენტია ადამიანის, დღეს ვართ, ერთ წუთში ვართ, ერთ წუთში არ ვართ. და ის მომენტი, რომელიც ერთ წუთიანია, ის ერთი წუთი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კოსმოსთან დაკავშირებით. მე თუ რამეს ვამბობ, მე ვამბობ აი კოსმოსთან დაკავშირებით, აი ეს რომელიც მოდის ჩვენვე თავზე 7 რეინკარნაციაზე, მე 7 თაობაზე გადადის.
მე მინდა დღეს დავამთავრო ჩვენი აი ესეთი ლაითი, ცოტა ლაითი გადაცემა. მინდა კიდევ და კიდევ მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაულს, ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს. მინდა გისურვოთ, რომ წყნარად გავიაროთ ეს ორი კვირა. არ ვიფიქროთ ცუდზე, იფიქრეთ პოზიტივზე. ეცადეთ, რომ სიკეთე, ბედნიერება, ჯანმრთელობა პირველია ამ ცხოვრებაში და როცა გექნებათ სიკეთე, ბედნიერება და ჯანმრთელობა, ფულიც მაშინ გექნება და მაშინაც იქნება ძალიან წარმატებული თქვენი ცხოვრება. მინდა დაგემშვიდობოთ შემდეგ შაბათამდე.